ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან მეამაყება და რასთავარია ჩემი შრომა აი ამ ციფრებით მიფასდება და ყოველთვის ფიქრობდი რომ სანაკრებო შეხვედრებისთვის მზადყოფილიყავი, მინდოდა ყოველთვის ნაკრებში ყოფნა, ნებისმიერი შეკრება ეს ამხანაგური იქნებოდა თუ ოფიციალური, ყოველთვის პრიორიტეტი იყო ჩემთვის ნაკრებში თამაში, მაგრამ ესე მიზნად არაზდროს არ მქონია რომ იცი რა არის აი ასე თამაში უნდა შევასრულო. Დღესაც არ მაქვს კიდე არ მაქვს რაღაც გარკვეული ციფრი და თამაში არ არის, იმიტომ რომ მინდა კიდე მეტი ვითამაშო, რაც შეიძლება მეტი და რაც მინდა ისევ ნომერ პირველი ვიყო ჩემ პოზიციაზე მწვრთნელის არჩევნის გულისხმობ და ისევ შრომობ ისე როგორც შრომობდი 100 თამაშის წინ. ამას თამაში ალბათ 95 სრული თამაში ვითამაშე. ძალიან რთული შესასრულებელი არის, ძალიან რთულია, იმიტომ რომ წარმოიდგინე 12-13 წლის განმავლობაში ნომერ პირველი არჩევანი უნდა იყო ნებისმიერ მწვრთნელისთვის. გაზეთში წავიკითხე ჩემი გვარი, იმიტომ რომ სიაგანში გაზეთში ქვეყნებოდა ხოლმე და ჩემებს უთხარი რომ ვიცი რა მე მგონი ნაკლებში გამომიზახეს თქო და ალბათ დავფრინავდი მაგ დროს, მაგრამ ყოველთვის იყო ჩემი მიზანი და ვიცოდი რომ ძალიან ახლოს ვიყავი მაგ დროს, იმიტომ რომ ახალგაზრდულ ნაკლებშიც ხშირად მიწევდა თამაში და რაღაც იმ პერიოდში უკვე მოლოდინი მე თვითონ მქონდა, იმიტომ რომ რაღაც მინდოდა რომ უკვე ისეთ ეტაპზე გადავსულიყავი, სადაც მე შემეძლო, მე თვითონ საკუთარი თავის ჯეროდა რომ შემეძლო ეროვნულ ნაკრებში მოხვედრა და იმ ხელა ფეხბურთელები დამხვდნენ გუნდში, მარტო სწავლა შემეძლო ამ ფეხბურთელებისგან. ან არ ვიცოდი დიდი ფეხბურთელები მაშინ როგორ იქცეოდნენ, იმიტომ რომ მე საქართველოს ჩემპიონატში ჩამოვყალიბდი ფეხბურთელად და არ ვიცოდი უცხოეთში მოთამაშე ფეხბურთელები როგორ იქცეოდნენ, როგორ რა სჭამდნენ და ცოტა ძალიან ნერვიულობდი. ნაკრებში ყოფნა ყველა ოცნებობს, მაგრამ ნაკრებში ყოფნა სუ სხვა გარემო არის, სუ სხვა ვითარება არის შიგნით. ეს შიგნით რომ მოვხდი უკვე დავიწყე დაკვირვება და ბევრი რამე ვისწავლე თვითონ ფეხბურთელებისგან, ნაკრებს ესე და ეს ფეხბურთელი როგორ უდგება, რამდენად მნიშვნელოვანია ამ ფეხბურთელისთვის თამაში, აი მიკროტრავმა აქვს, მიკროტრავმის გამო შეიძლება აი ერთ-ერთმა ფეხბურთელმა არ გარისკოს არ ითამაშოს, მეორე ფეხბურთელი თქვა იტყვის რომ აიცი რა აი ტრავმა მაქვს, მაგრამ ნაკრებისთვის ვითამაშე. საერთოდ პროგრესი ძალიან მიყვარს, პროგრესული ვარ და ყოველთვის ვაკვირდები ყველას, რაღაც შემილია რომ თქვი გადავიღობ სხვა ფეხბურთელიდან ის რასაც აკეთებს სწორედ და თუ აქვს იმას პროგრესი და ჩემი იქ მოხვედრა იყო აი ძალიან მაგარი ადგილი სადაც შემეძლო გავითარებულიყავ ნებისმიერ ფეხბურთელს. სუ ვაკვირდებოდი რა თქმა უნდა კალაძე იყო გუნდში და სუ ვაკვირდებოდი თქვა როგორ ემზადება, რას აკეთებს, აი პირველად კახის განახე რომ რაღაც ცივიწყალი რაღაცებს იღდგენ და რა, ну აი ჩემთვის იყო ისეთი უცნაური, ახლა მაშინ არ იყო ისე. იქ რომ მოვხდი, სულ უსმენდი ბიჭებს რა, რომ აი რა ზელაპარაკობენ, როგორ აი რით შეიძლება რომ უკეთეს ფეხბურთელი ვიყო რა. კობი იყო ერთ-ერთი პირველი პროფესიონალი, რომელიცგანაც მართლა დავიწყე, აი სულ რაღაცებს ისე აკეთებდა ხოლმე, ადრე დგებოდა მახსოვს დილას პირველ შეკრებაზე რო იყო, კობი იყო, სულ პირველი იღვიძებდა. მის თამაშებს ბავშვობიდან უყურებდი, რა თქმა უნდა, გერმანიაშიც და სულ ყველგან თამაშობდა, სადაც იყო, ყველგან თამაშობდა მთელ სეზონს თითქმის, ხო, 34 თამაში თუ 36 თამაში ხო, 35 სულ თამაშობდა რა, ანუ გამორიცხულია პროფესიონალი, მაღალი დონის პროფესიონალი თუ არ ხარ, ან ტრავმა დაგემართება, ან ცვლილებაზე იქნება ერთ თამაში. ანუ კობი იყო მაგალითი ყოველთვის ჩემთვის, იმიტომ რომ ყოველთვის მზად იყო. ნაკრებში მახსოვს, როცა ბევრი ფეხბურთელი გვაკლდა ხოლმე, მე არ მახსოვს რომ კობი იქ არ ყოფილიყო გუნდთან ერთად. მე მეგონა რომ ბევრს ვარჯიშობდი, სანამ ჯაბას გუნდელი გავხდი. ჯაბა არის აი მისი აი ის ენერგია, საიდანაც თამაშების დროს აი ბრძოლობს, აი ჩემთვის არის მისი ნახევარიც არ ვარ. აი რა ჯანსაც ეგ აი ისე დარბის არ ჩერდება, აი იმდენი ძალა აქვს, ჩემზე ერთი წლით დიდი არის. ჩემთვის არის აი ეგ მაგალითი აღარ არის, ეგ არის ჩემთვის მიუღწეველი ისეთი ის რაღაც, რომ აი როგორ შვები ამას, იმიტომ რომ ვიცი როგორ ცხოვრობს ჩაბა, იმიტომ რომ ერთად ცხოვრობთ ახლა. ვიცი რამდენს როგორ ემზადება თამაშისთვის. ვიცი როგორ უფრთხილდება თავს რომ უკეთ კარგად ითამაშოს თამაში.
Java, ყოველთვის Java რჩება, იმიტომ რომ Java არის Java. Და ძალიან ისეთი ბიჭია, რომ არასდროს არ იტყვის, რომ მე კარგად ვითამაშე. Აი, არასდროს აი მეთქი ხო ვიღარი ხო, რაღაც თამაშებს ძალიან მაგრა ითამაშებ, Java-ს რა მაგრა ითამაშე რაღაც. Кай, кай, качерди. Аи, თავისთვისა თვითონაც იცის რა თქმა უნდა, კარგადაც უდათ თამაშობს, მაგრამ Java არის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი ფეხბურთელი, ვისთანაც მითამაშია და მიმუშავია, რომელიც არის გაცილებით მეტ შრომობს ვიდრე სხვა დანარჩენი ფეხბურთელები. Რაც ყველაზე მეტი ალბათ ზეგავლენა მოახდინა ჩემში, ეს იყო აი Яшкастан კონდა ხოლმე, აი თავიდანვე რაღაც კომფორტულად გზნობდი Яшкастан თავს და სულ მეხმარებოდა, როგორც აი მე ძალიან პატარა ვიყავი და Яшка იყო უკვე ხო ისე თასაკში და ბუნდესლიგას თამაშობდა. Сул რაღაცა ონხრივი თამაშები რო ქონდა ხოლმე, ყველაზე მეტად უნდა და მოგებ. Და მეც ეგეთი ვარ ზუსტად რა და ერთმანეთს აი ამ ხელას ჯერც ვერ ვებ ერთს ვეპასუხებოდი ვერაფერს, მაგრამ ანუ აი სუაბრაზებდი რა, როგორც შემეძლო ისე რომ აი აი მანდ მივხვდი რომ აი რამდენად ამ ხელა ფეხბურთელს თქვა, რომელიც ბუნდესლიგაში აქ ესეთ გუნდში ჩამოდის და თამაშობს საქართველოს ჩემპიონატის ფეხბურთელის წინააღმდეგ და მაინც როგორ უნდა მოგება. Დღესაც მე და Яшка ერთმანეთში ქუჩაში ვთამაშობთ ხოლმე, როცა დასვენება ქვა ხოლმე, ერთმანეთის წინააღმდეგ. ყველაზე მეტად სიამოვნებს მაგის წინააღმდეგ თამაში, იმიტომ რომ იმდენად უნდა მოგება, იმდენად მინდა მეც რომ გავაბრაზო, რომ აი ეგ არის აი სიამოვნება ჩემთვის რა. ყველაფერში მოგება მინდა მართლა, ერთმანეთს რო ვეთამაშებ თამაშის წინააღმდეგ, თამაშების წინაც ყველას ვეუბნები, რომ ჩემი გუნდი მოიგებს. ეს არის ჩემთვის ჩელენჯი, რომ ყველას მოუგო ვარჯიშს. ყველაზე მაგარი ვარჯიშია, როდესაც შემართებით ვარჯიშობ. Და ამ შემართებას ვეძებ ყოველთვის. როგორც მახსოვს, თემურის დროს ვიყავი კაპიტანი ალბანეთთან გასვლა და აი ეტაპობრივად, როგორც იცი, ლიდერის თვისებები ჩემ თავზე ავიღე, იმიტომ რომ ვიფიქრე, რომ იცი რა იყო დრო იყო, რომ ჩემი სათქმელი მე თქვა თუ არის სათქმელი, იცი რა, უკვე გადავხედე ჯგუფს ფეხბურთელებისას, რომლებიც ბევრი ახალგაზრდა იყო და ვიგზენი პასუხისმგებლობა, რომ მე მიმეცა მაგალითი იმ ფეხბურთელებისთვის და მაგალითი მიმეცა, რამდენად მნიშვნელოვანი უნდა იყოს ეს გუნდი შენთვის. ფეხბურთელები რომ მოდიან მით უმეტეს ახალგაზრდა ფეხბურთელები, მინდა რომ თავი იგრძნონ გუნდში კომფორტულად. თავისუფლად იგრძნონ. უცებ დაგვიახლოვდნენ ახალ ფეხბურთელებს, უეხუმრებინ რომ კარგად იგრძნონ გუნდში თავი, რომ გარემო უცებ შეეგონ, იმიტომ რომ აქ ეროვნულ ნაკრებში რთულია შენი პირველ გამოძახებაზე მოსვლა და შენი შესაძლებლობების ჩვენება არის ძალიან რთული, იმიტომ რომ შებოჭილი ხარ. მაქსიმალურად ვცდილობ, მარტო მე არა, რამოდენიმე ფეხბურთელი კიდე, რომ აი უცებ ხუმრობა უთხრათ, უცებ რაღაც დავინტერესდეთ სათამაშოებს, როგორი თამაშია, იმიტომ რომ ერთმანეთს თამაშებს სულ უყურებ ჩვენ. Максималурат ვცდილობთ რომ ახალი ფეხბურთელი მოსული იგრძნონ კომფორტულად თავი და უცებ გაგუშინაურდნენ. რაც საკმაოდ კარგად გამოგდის ბიჭებს. Რა თქმა უნდა, ჩემ გამოცდილებასაც უზიარებ და ბევრს ვაძალებ კიდევაც რომ სწორეს ჩამონ და რა შეიძლება მეტი სავარჯიშო დარბაზში ჩავიდნენ, სადაც ხშირად ხედავენ ხოლმე მე. ნომერ პირველი არის გუნდი. Და გუნდს რაც ჭირდება მოთამაშემ ის უნდა გააკეთოს. გუნდური ფეხბურთელი ვარ საერთოდ რა. თემურის დროს მე ჩემ პოზიციაზე თითქმის არ მითამაშია. ვთამაშობდი ან მარჯვენა მცველს, ან საყრდენს. ჩემი აზრით არც ერთი პოზიციის ფეხბურთელს, არც მარჯვენა მცველის პოზიციაზე მოთამაშე შემიძლია, მაგრამ ნებისმიერი სხვა მარჯვენა მცველმა შეიძლება ჩემზე უკეთესად ითამაშოს. ან საყრდენი ნახევარმცველი, რომელიც ნახევარდაცვაში ცველის თამაში არის ძალიან რთული. მაგრამ ყოველთვის ერთხელაც არ მქონია პრეტენზია, თქვათ, პრეტენზია არა, შეიძლება რომ ის რომ ჩემ პოზიციაზე მეთამაშა, სადაც მწვრთნელი გადაწყვიტავს რომ მე შეიძლება გუნდს დავეხმარო, იმ პოზიციაზე ვითამაშო. ჩემთვის არის ყოველთვის მწვრთნელის გეგმა ძალიან მთავარი. ჩემი პრიორიტეტი იყო რომ აი ნაკრებს რაც დაჭირდება, ყველაფერი უნდა მე გავაკეთო როგორც ქართველმა ადამიანმა. ძალიან ბედნიერი ადამიანი ვარ, იმიტომ რომ სულ რაღაც სადაც ვთამაშობდი, რაღაც განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ ვექცეოდი ხოლმე გულშემატკივრების მხრიდან. ვიტეში რომ ვიყავი, ძალიან უყვარდი გულშემატკივარს. ეროვნულ ნაკრებშიც რაღაც სულ შეიძლება თავიდან არა, მაგრამ ბოლო წლებია რაღაც განსაკუთრებულ სითბოს გრძნობ გულშემატკივარით. აი
ეს მაძლევს ყველაზე მეტ მოტივაციას და ენერგიას რა, იმიტომ რომ ამდენი ხალხს იმეს ვერ გაუცრუებ. Რა თქმა უნდა, სადაც ენერგიას ვიღებ, ჩემი ოჯახი არის ის მომენტები, სადაც თქვათ სახში გრძნობ კომფორტულად თავს და ფეხბურთზე არ მეფიქრება, რა თქმა უნდა, ეს არის ოჯახი. Მაგრამ ძირითად ენერგიას ყოველთვის გულშემატკივრებიდან ვიღებ. Ნეგატიურსაც ხვათაშორის, იმიტომ რომ ხშირად არის რომ კარგად ვერ თამაშობ და რაღაც ნეგატივი მოდის იქიდან, იმიტომ რომ და აი სულ ვცდილობდი რომ აი ეს ნეგატივი მომეტრიალებინა. Კომფორტი არ მომწონს, იმიტომ რომ ყოველთვის ვცდილობ რომ ზეწოლის ქვეშ ვიყო. Ზეწოლის ქვეშ ვიყო, მწვრთნელისგან ზეწოლის ქვეშ ვიყო, ფეხბურთელებისგან ზეწოლის ქვეშ ვიყო, გულშემატკივრებისგან, იმიტომ რომ ყველაზე კარგად გამომდის თამაში, როდესაც მაღალი ზეწოლა მაქვს. Ყოველთვის რთულ გზას ვირჩევ და მძიმე გზას ვირჩევ, უკარო დაუბრუნდე რა და ძალიან დიდ შრომას ვდებ ხოლმე მართლა. Შეიძლება არ ჩანს, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს შრომა და ძალიან ბევრი შრომობ იმისთვის, რომ ვიყო საუკეთესო მე. Ну, ერთი 10 წლის წინ ძალიან ბევრს ვარჯიშობდი და ზედმეც ვარჯიშობდი. Მაგის გამო ვიყავი ხოლმე ხშირად დაღლილი. დღეს უკვე იმდენად შევისწავლე ჩემი ორგანიზმი, რომ ზუსტად ვიცი საკმარისი რამდენია, იმიტომ რომ შარშანაც იმდენი თამაში ვითამაშე, 60 თამაშამდე ვითამაშე ერთ სეზონში. სამი თამაში კვირაში არის ძალიან მძიმე ფეხბურთელისთვის, იმიტომ რომ რამოდენიმე დღე მაინც გინდა ერთ თამაში რო აღიდგინო. ძალიან ბევრ ამას ვაკეთებ, იმიტომ რომ ესე ჯამთელი ვიყო და ვარჯიში თუ უნდა თუ ვიტამინები უნდა დალევა თუ ძილი სწორი, ყველაფერი დალაგებული მაქვს და უფრო მეტი ვიცი, გამოცდილება უფრო და ვიცი როგორ უნდა მომემზადო, თორე ვარჯიში შეიძლება ჩემზე მეც ვარჯიშობდნენ, მაგრამ მე უფრო ფიქრობ, რომ რაც მჭირდება იმას ვაკეთებ. Რაღაც ჩავარდა მქონდა ამერიკიდან რო დავბრუნდი, ლოკომოტივში ვთამაშობდი. მართალი გითხრა, უკვე ვფიქრობდი, იმიტომ რომ რამოდენიმე გადაცემაშიც ვიყავი და ჟურნალისტებმა მკითხეს, დანებებას ხوار ვაპირებდი. და ძალიან იცი რა არის, მარტო ჟურნალისტებმა არა, ბევრმა შემა მეგობარმაც მკითხა, რომ იცი რა არის, ხوار არის დრო რომ დაანები, იმიტომ რომ წაგებული ქონდა თამაში ქონდა, ისე მოხდა რომ ამერიკიდან წამოვიდი, მაკედონიასთან დაემთხვა ის მარცხი და უცებ ლოკომოტივში რაღაც საზღვარგარეთ ისე მოხდა რომ ვერ წავედი და აი შემდეგი გამოძახება მქონდა, ვილიმ დამიძახა, აი სამი თამაში რო ქონდა, შვედეთი, ესპანეთი, საბერძნეთი და საქართველოს ჩემპიონატიდან მომზადებული წავედი და აი ის სამი თამაში რო ვითამაშე, აი მართლა გეუბნები, ახლიდან დავიბადე და აი ახლიდან ვირწმუნე ჩემი ძალების რა, იმიტომ რომ მართლა მეგონა რომ უკვე აი ფინიშისკენ ვიყავი. Ყველა თამაში კარგად ვითამაშე რა, მე ვიყავი ყოფილი ჩემი თამაშით, რაც ძალიან ხშირად არ ვარ ხოლმე. ჩემი თავის მეამაყება რომ აი როგორ შემიძლია თქვათ ისე იმ დონეზე თამაში, ჩემ თავს დავარწმუნე და პირველ ნაბიჯებს გავდი პროფესიონალურ ფეხბურთში. დღეს უკვე ბოლო ნაბიჯებს გავ პროფესიონალურ ფეხბურთში. თავიდან ფეხბურთი ესე არ მსიამოვნებდა. დღეს ფეხბურთი ყველაზე მეტად მსიამოვნებს. სახში ყოფნა და ფეხბურთის თამაში არის ჩემთვის მართლა ძალიან დიდი სიამოვნება. ეს ბოლონ რამოდენიმე ნაბიჯი რაც დამჩა, ძალიან მინდა რომ რაც შეიძლება დიდი მაქსიმალური სიამოვნება მივიღო. იმ მიზნამდე სადაც ვიყავით, იქ მივალთ. იქ თუ მივედით, აუცილებლად იმ ფინალს მეორე შანსს აუცილებლად გამოვიყენებთ. უბრალოდ მაგ მიზნამდე რამოდენიმე თამაში დაგჭირდა, რაც ძალიან რეალური არის და ჩემთვის იქნება ალბათ კიდევ ერთი გამარჯვება, რომელიც აი ჩემი თავის წინააღმდეგ მოვიპოვე, იმიტომ რომ იმედგაცრუების შემდეგ მართლა დაღლილი ვიყავი ფეხბურთით და ფეხბურთს ხალისი აღარ მქონდა. ისევ დამიბრუნდა ხალისი და შეიძლება ისე მქონდეს შანსი, რომ ჩვენ ქვეყანა ძალიან ისე დიდ ტურნირზე ითამაშოს, ვისთვისაც რა ვიცი, ჩემთვის იქნება უცნების ასრულება მართლა. თან ჩემი კარიერის ბოლოს იქნება იდეალური მომენტი, ალბათ რო კარი გავიჯახონო. მე ყოველთვის ვიზახი, რომ სანამ ნაკრებს დავჭირდები, აუცილებლად ნაკრებში ვიქნები და კიდე დიდი ხანი მინდა ნაკრებთან ერთად ყოფნა. მთელი ცხოვრება ფეხბურთში ვარ, გარკვეულწილად რაღაც ფეხბურთში მესმის, აუცილებლად მინდა კარიერის შემდეგ რამოდენიმე წელი ვისწავლო, გავერკვე კონკრეტულად რა თანამდებობაზე
მინდა ყოფნა სწრნელის ლიცენზიაც მინდა ავიღო. Ამიტომ ჯერ კიდე ბევრი მაქვს მაგასთან საფიქრალი, მაგრამ აუცილებლად სპორტში ვიქნები, იმიტომ რომ რაღაც ჯანსაღი გარემო აქვს ჩემთვის და რაღაც სიმწვანესთან არის ახლოს და ბუნებასთან და ძალიან მიყვარს ეს აი სპორტული აზარტი, რაც არის მოგება, წაგება, მგზავრობა, შეკრებებზე ყოფნა. Ძალიან სიამოვნებს და არ მომბეზრებია, ესე იგი მიყვარს. Ჩემი აზრით მე არ ვარ საუკეთესო ფეხბურთელი საქართველოს ისტორიაში, მაგრამ ვარ ფეხბურთელი, რომელიც ყოველთვის გუნდთან ერთადა ნებისმიერ მომენტში და ყოველთვის გუნდთან ერთად იყო. Და მინდა რომ დამახასიათო ისეთ ფეხბურთელად, რომელიც ნაკრებისთვის ყველაფერს აკეთებდა, ნაკრებისთვის ყოველთვის მზად იყო და როცა თამაშობდა აუცილებლად 100% თამაშობდა.